ლექსი დავკარგე გარღვეული გულის ჯიბიდან, თითქოს სიზმარიც გონებიდან ამომივარდა. ტომარასავით დარდმა ზურგზე წამომიკიდა, გაეღიმა და ჩემთან ერთად წამოიმართა. გზად ტკივილები დააგროვა ხმელი ფოთლები, საით მივქონდი შეშინებულ ნისლის გადაღმა. მე ტომარაში გარინდული ვიჯექ მოთმენით, ვიდრე დაიწყო დარდმა ჩემი ხრამში გადაყდა. ცვიოდა ყველა უძილობა, ღამის თენება, უაზრო ლხინი, შარიანი არყის ჭიქები, უსიყვარულოდ დამანჭული სახის ჩვენება, ფრაზები, ძლიერ მომენატრე შენი ვიქნები. ცვიოდა მზერის გაშტერება სატრფოს წინაშე, დაღლილი ვნება, სიყვარული, გიჟის სამოსი, დაგვიანებულ პაემანზე დგომა წვიმაში, მისამართივით დაკარგული სინდის ნამუსი. ცვიოდა სულზე მიკერილი გრძნობის ჭინჭები, ბაბუის ტოლა საფრთხობელა, ყანის თავადი, მხარი მხარ მდგარი მეგობრები, ხმალი ბიჭები, ცაში აჭრილი ღრიანცელი, ქალით ნავარდი. ცვიოდა ის, რაც ქართველობის არსი მეგონა, წინაპრის სახე გადაღლილი ცაში ყურებით, მარტში სიცივე გამოცლილი თოვლის შეყოლა, ბავშობა, ჩიტის პაწაწინა ნაფეხურები. ცვიოდა წლები დატვირთული საქმის კეთებით, დები, დედები, მეგობრები, ნათესავები, ისეთ რამეზე საუბარი მე რომ ვერ ხვდები, ცოდვაზე უფრო მტკივნეული ნანემსარე. სულ დაფერთხილი მიმატოვა დარდმა მდუმარე, დასჯილი ბავშვი ატუზულა სიზმრის კუთხეში და თითქოს გავხდი საკუთარი თავის სტუმარი. ხანდახან კეთილ განწყობილი ხშირად უხეში.